Transportis propkavshiri transportis sferoshi regulatsiebis daწესებას ითხოვს. Lavrenti Alani აცხადებს, რომ ქვეყანაში გაუმართავი ავტოტრანსპორტო საშუალებების მოძრაობენ, რაც მგზავრთა უსაფრთხო გადაადგილებას უქმნის საფრთხეს. Alani მიიჩნევს, რომ ამ საკითხის რეგულირება ბიუჯეტში თანხების შედინებასაც შეუწყობს ხელს. Propkavshirebshi makontrolebeli samsakhuris chekmnaze tsaobroben. Tsnobilia rom ekonomikis saministroshi kanonproektze mushaoba mimdinareobs, tumtsa rodis sheva kanonproekti parlamentshi jerjerobit utsnobia. Შემოვიდეს უნდა ტრანსპორტის რეგულაციები ახალი, რომ დავიცვათ ჩვენი მოქალაქეები უსაფრთხოების კუთხით, ბიზნესებში ბიზნესი უნდა იყოს დაცული, ამავე დროს აი ამ რეგულაციები მოვიტანს იმას, რომ მილიონობით ლარი აისახება საქართველოს ბიუჯეტში. გაუმართავი ავტოტრანსპორტი მოძრაობს ქვეყანაში, არ არის შემოწმებული მსხოლის ჯამრთელობა, ტრანსპორტის მდგომარეობა კოლოსალური საქმეა გასაგებ, მაგრამ უნდა დავიწყოთ ეტაპობრივად. Შემდა შეიქმნას მაკონტროლებელი სამსახურის გააკონტროლებს ამას ყველაფერს.